ნაწყვეტი გამოყენებულია საცდელი გადაცემისათვის პროექტის ფარგლებში რადიო კინო. პირველი ქართული სატელევიზიო რადიო დადგმა ბებრები. ნიკოლ ორთქიფანიძის მოთხრობის მიხედვით. მონაწილეობენ სანდრო ჟორჟოლიანი და სესილია თაყაიშვილი. დამდგმელი რეჟისორი მერაბ ჯალიაშვილი. 1957 წელი. ღამეა. ძველი ფიცრული სახლის საძინებელ ოთახში ერთმანეთის გვერდი გვერდ ტახტზე წვანან ოხუცები. მამაკაც ეღვიძება. გალო! ეყოფა ვატანო ამდენი ძილი ეხაშმერი. აგრილ და ბადერე თქვა შემოუკროლა ერაგიჭის მიწაზე იწევი აკანე სულიკინა გამძამივედა სიზმარი რო არ დამსიზმრებოდა მგონია შევიშლებოდი მუზების რო ეტანებია რა დაგესიზმა ჩემო ეკატერინე მიხვდი აბა ჟალიცი შეხალორა ანგელოზი დაგესიზმებოდა არ სხვა რა იქნებოდა ანგელოზი კი არა აბა შე მე სიზმარი კი არ დამსიზმრები ძილში მომაგონდა რაც წინათუნა მითხარი ჩემო ეკატერინე პირველად რომ ერთმანეთს გავეცანით, ხო გახსოვს? მახსოვს, მახსოვს. ოქროსფერი ბოხოხი გეხურა. ლურჩა ხალუღზე წაბლისფერი ჩოხა გეცვა. შავი წუღა მესტი სირმებით ჰქონდა მოქარგული. თეთრ ცხენზე იჯეკიდა, ეზოში რო ჩამოაჭენე, ხო გახსოვს? როგორ არა? ხელ დღეს აჭირითებდი ცხენებს და აცხონო ღმერთმა საწყალი პეტრე გახსოვს ხომ? მოგორა? შენი ეშხით თავს არ მიზოგავდი. მოხუცებული ხალბატონი კერჩი ეგროვა თავის მეუღლეს. როგორ გიხდებოდა კოკობი უბანში და კრაკნილი წვერი რამხელა თვალებს აბრიალებდი, ხანჯავდე რო ხელს დეიდებდი. ასე ვფიქრობდი, ამიყვანდეს, სამიყვანდეს მეთქი. გახსო? რა ვარა, შენს წითელ ტუჩებს რომ ჩავაჩერდი, თეთრ კბილებს და შავ-შავ თვალებს. შენი წასვლა ვერ მოვითფინე და რომ შებრუნდი, მინდოდა ხელი მეტაცდა დაწვალებში. მაგრამ პეტრემ ხელი ამიკრა. ეს ხუებ მათ შეამჩნიეს. შეიქნა მიწევ, მოწევა, აქეთ, იქით. გახსოვს? მახსოვს, მახსოვს. მერე თელი დღე მაწვალებდნენ. დამცინოდნენ. გახსოვს? მახსოვს. დასასრულს. ნაწყვეტი გამოყენებულია საცდელი გადაცემისათვის პროექტის ფარგლებში რადიო კინო.